ანუ მოგძანგით და ეს რაბით ამ დისკუსიას. ეხლა ჩვენ ვაგრძელებთ მეორე მოქმედება იწყება, ასე ვთქვათ. საუბრობ რუსული პროპაგანდა შესაძლო სცენარები საქართველოსათვის. ყოველს მოხსენებლები, რომელთაც მე ხა გაგასმობ და ვიცემ სიტყვას, ფორმატი ესეთია. ქალბატონი ჟანა ჯავახიშვილი 15 წუთის განმავლობაში მოახსენებს და შემდეგ მოხსენებლები 5-5 წუთი და შემდეგ უკვე ვიწყებთ ისევ დისკუსიას კითხვა რეჟიმის პასუხში. ქალბატონი ჟანა ჯავახიშვილი გახლავთ ფსიქოლოგი და კონფლიქტების სფეროში ლიდერი და მრავალფეროვანი დონეზე, ესე იგი მოდერატორი. ისაუბრებს პუტინის საინფორმაციო და ფსიქოსფეროზე. შემდეგ ქალბატონი ნატალია ანთელავა, BBC-ის ყოფილი კორესპონდენტი და ახლა ესეთი სტარტაპის კოდას თორის ხელმძღვანელი, ისაუბრებს გაყალბებულ ამბებზე და უკრაინულ პერსპექტივიდან მოგვეყვება რუსული პროპაგანდის პრობლემებზე. შემდეგ ჩვენ ქალბატონი ნინო ჯაფიაშვილი გვესაუბრება ტროლინგის თემაზე, ანუ რამდენად აქტუალურია ონლაინ მედიაში არსებული პროპაგანდა და როგორ შეიძლება მაგას დაუპირისპირდეთ ასევე. დაფორმები არსებობს ისევ უკრაინულ კონტექსტში ტროლინგის და ახალი მედიის საშუალებით პროპაგანდის გამოყენებაზე. მერე რუსული პროპაგანდა მითი თუ რეალობა, ქალბატონი მარკა ჯახუა, ასოციაცია მწვანე ტალღის დირექტორი და მედიის თავისუფლების მონიტორინგის პროექტი აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში დირექტორი. აი, აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების გადმოსახედიდანაც დაგვანახებს ამ პერსპექტივას. და ქალბატონი თამარ კინწურაშვილი, მედია განვითარების ფონდის ხელმძღვანელი, მოგვიყვება რეალურად რა დისკურსი არსებობს საქართველოში მედია მონიტორინგის პროექტების შედეგებზე. მაშასე. ესე იგი, მე ესეთი შეგრძნება მქონდა, როცა ვკითხულობდი რუსულ პროპაგანდის შესახებ და ვემზადებოდი დღევანდელი დღისთვის. აი, ეს ლექსი მიტეალი და ქარი არა ჩანს, მაინც მწვერვალი ვსედება ქარი. თან რაღაცა ფაქტია და თან ეს ფაქტი არარეალურია. რა არის სიმართლე, როგორ გამოგვიოთ ფაქტი კომენტარისგან? საერთოდ რა შემდგომარეობ სიმართლე? ამაში ავიბენი ძალიან. და როგორ ჩანს რუსული პროპაგანდა სწორედ მოქმედებს ადამიანის ფსიქიკაზე და სწორედ აი ამ ფსიქოსფეროს ანალიზ შეეცადა ქალბატონი ჟანა ჯავახიშვილი. დიდი მადლობა, თიკო, მოგესალმებით ყველას, ძვირფასო მეგობრებო. ჩვენ ძალიან დიდი პატივია, რომ შემიძლია ვისაუბროთ დღევანდელ დღეს. თემა ისეთია, რომელიც ჩვენთვის ძალიან ტკივნეულია. მინდა დავწყო პატარა ისტორიული, კი არა და პირადი ექსკურსიდან. 2008 წლის ომის პერიოდში მუდმივი კონტაქტი ჰქონდა ტელეფონის SMS-ის საშუალებით ჩემს ოს კოლეგასთან და ამავე დროს ძალიან ახლო მეგობართან, რომელიც იმ პერიოდში ჯავაში იყო, ფაქტიურად აი საომარი მოქმედების ეპიცენტრში იყო. რაღაცა მომენტში ნორთავე ძალიან წუხთით, რა საკვირველია, წუხთით კი არა, მოკლედ სიტყვებით აღარყოფნის, რაღაცა მომენტში მან გაუმიგზავნა SMS-ი, რომლის მიხედვითაც ქართველებმა შეიყვანეს ოსი ქალები, ბავშვები, მოხუცები ერთ-ერთ ეკლესიაში და ეკლესია ჩაკეტეს გარედან და დაწვეს. და ჩემი მეგობარი და კოლეგა იმდენად რამდენად ეპიცენტში იყო ამ საომარი მოქმედების, ძალიან ასე ვთქვათ, ბევრთულ მეტ შოკში იყო საერთოდ მიმდინარე მოვლენებისაგან, უფრო ტრავმირებული იყო ვიდრე მე და ითხოვდა დაჟინებით, რომ გააგრძელე ეს ინფორმაცია, რომ აი ესეთი ანტიჰუმანური ასე ვთქვათ ქმედება მოხდა და ნუ რომ ამას რეზონანსი ჰქონოდა. და როდესაც მე დამეჭვდი, საერთოდ რთული ასეთი რაღაცის დაჯერება, მითუმეტეს შემხარაზე რთულია დაჯერება და ვიფიქე, რომ უნდა გადავამოწმო და მე ვერ გავავრცელი ფასებრივნე გადაუმოწმებლად. ვკითხე, საიდან გაქვს ეს ინფორმაცია შენ და მათ ვითხრა, რომ ეს მოდებულია SMS-ებით, ვრცელდება მთელ ასე ვთქვათ კონფლიქტის ზონაში. და მაშინ პირველად გამიჩნდა, განცდა, რომ ეს როგორ ჩანს იყო ფეიქი, ხო?
ანუ დეზინფორმაცია, ანუ სიცრუე, ანუ კონსტრუირებული იყო ეს შემთხვევა. შემდგომ უკვე როცა ომი დასრულდა, Human Rights Watch-ში სპეციალურად ერთ-ერთი თქვათ აგარიშის გაკეთების დროს და კვლევის დროს ერთ-ერთი საკითხი ეს იყო, რომელსაც ისიკვლევდა და არც ეს ეკლესია იქნა ნაპოვნი, არ დადასტურდა ფაქტი, მოკლედ სიცრუე იყო. მაგრამ და ამის მერე ამა თქვათ, მე და ამ ჩემ ოს კოლეგას სტიმული მოხდა და თიკო მონაწილეობდა ამ პროექტში, რომ ომთან დაკავშირებული მითები გვეკვლია, როგორც სოციალურ მედიაში, ასე მედიაში, ასე თქვათ, აი ესე ჭორების დონეზე გავრცელებული. მაგრამ აი ყველაზე ალბათ სერდიანი თუ დრამატული შედეგი, რაც მოყვა აი ამ დეზინფორმაციას, ის არის, რომ ფაქტი, რომელიც არსებობს ფსიქოლოგიურ რეალობაში და მენტალურ რეალობაში არსებობდა, იმიტომ რომ ხალხს დაჯერებული ჰქონდა, ფაქტია მაინც და მას აქვს თავისი გავლენა ურთიერთობების ფსიქოდინამიკაზე, საერთოდ საზოგადოების საზოგადოების ცხოვრების ფსიქოდინამიკაზე. ანუ ის არის ფაქტი, რომელსაც ჰქონდა ადგილი. რა მოხდა რომ ფსიქიკურ რეალობაში? მას აქვს ძალა, ხო? როგორც იგი ცნობილია, power, ხო? Powerful არის. და რა თქმა მოსახლეობა ცხინვალის რეგიონში არ კითხულობს Human Rights Watch-ის ანგარიშებს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? იმისათვის, რომ უარყოფილი იყოს რაღაცა ალტერნატიული, რაღაცა ინფორმაციის მიღების საშუალება უნდა იყოს. ეხლა რატო მენიშნა ძალიან აი ეს ჩემი პირადი გამოცდილება? იმიტომ რომ ამ ბოლო დროს აი რაღაცნაირად სინქრონიზმი მოხდა, როცა თიკო დაიწყო ამ შეხვედრის ორგანიზება, მოხდა რამდენიმე პუბლიკაცია, სადაც საკვანძო სიტყვა იყო ფსიქოსფერო, ფსიქოსფერა. აი როგორც ბლოგოსფერას ხმარობენ რუსულად, ხო, ასე ხმარობენ ფსიქოსფეროს. და ნახე ესეთი აკადემიური ნაშრომები, რომლებიც აი ერთი თქვათ 500 გვერდამდეა, მეორე კიდე უფრო სქელტანიანია, თქვათ უკანასკნელი 2011 წელს არის გამოცემული, რომელსაც ვთქვი აპირაცი ინფორმაციონ ფსიქოლოგის კრევაინი, კრატკი ენციკლოპედიის ლავაშ პრავაშნი, არის ვინმე ვებლიცებისა და სხვა რამდენიმე ავტორის გაკეთებული, ესე იგი რუსული გამოცემა. 2003-ში გამოიცა ვინე მანუელოს ინფორმაციონე პოლიტიკა ვასობუხუს ლოვერ. ეხლა რატომ მიიქცია ყურადღება ამ გამოცემა? იმიტომ რომ ეს ფსიქოსფერო სიტყვა ძალიან, ესე იგი აქტიურად არის იქ ნახმარი. ვეთარგმნიან, ხო? ბოდიში. ხო, და რაც მთავარია, აი რო ნახოთ, ესე იგი ფაქტიურად აკადემიური სფერო არის მობილიზებული აი ამ ამაზე მუშაობის მიმართულებით. იქა თქვა მარტო რეცენზენტების აბზაცი ამოვიდა აქ, რომ ბევრი არ შემეწყინა თქვენთვის, თქვა იგივე ამ მანუელოს წიგნის ზავეტუში კაფედრა ინფორმაციონე პოლიტიკი რასისკე აკადემიკას უდასკვნის რუბრიკი პრეზიდენტი რასისკე ფედერაციი доктор наук вине. მე ზავეტუში კაფედრა ოფში იურისპრუდენციის პრავალი ხასნობის ბაზნაცი ფაკულტეტა ზაშიტი ინფორმაციის მასკოსკოლა ინჟინერი მოკლე. ზამისწინ начальника управления проблем информационной безопасности Совета безопасности раси. ანუ ძალიან მენიშნა ჩვენი პრივატიკელი კოლეგების მოხსენებაში, აი ის ჩარჯო, რომელსაც თქვენ აძლევთ, ეს არის უსაფრთხოების, უშიშროების ფრეიმი ფაქტიურად. ანუ ეს გამოცემები, რომლებიც სხვადასხვა ძალიან გულუხვად მიზიარებენ, ძალიან გულუხვად მიზიარებენ ჩვენ ტექნოლოგიებს, რომლითაც ხდება ეხლა საინფორმაციო ომის წარმოება და რომელიც შეიცავს აი რუსულ ნარატივს, იმიტომ რომ თვითონ აი ციგნის ანოტაციაშიც კი არის ნათქვამი, რომ ეს არის კანცეფს ინფორმაციონელ პრატივაბორსტვე, გასუდარწმენა ინფორმაციონელ პოლიტიკი, უსლოვეთ უგროზე ისპორძებანე ინასტრანმი გასუდარწმენი არსენალა სილ, средств и методов информационно-психологической войны и политических целях. ესე იგი, აი ფაქტიურად აი ეს ნარატივი, რომ არის მტერი, დასავლეთი არის მტერი და ასე ვთქვათ, манипуляციის ტექნოლოგიებს იყენებს და ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს манипуляციის ტექნოლოგიებს საპასუხოდ, აი ეს ნარატივი ფაქტიურად არ საძლევს აი ამ პუბლიკაციებს. პუბლიკაციებს, შრომებს და მობილიზაციას აკადემიური თემისა. ეხლა მინდა უბრალოდ პატარა აი მონიშნის სახით ასე ვთქვათ, გაგიზიაროთ რა ძირითადი მომენტები არის აი ამ საინფორმაციო ომის წარმოების. წინა სესიაზე ითქვა, რომ ის ძალიან გასხვავებული არის შეულებრივი პრიმიტიული პროპაგანდისგან.
მე მაგალითად გამოყობდი რომ შიდა მოხმარებისთვის რუსეთს საკმაოდ პრიმიტიული ასე ვთქვათ პროპაგანდა აქვს. ამ დროს გარე მოხმარებისთვის თვითონ აი ამ ენციკლოპედიის კისლავაში ისინი ხმარობენ ტერმინს რადიაცია და ეს ძალიან ნიშანდობლივია. იმიტომ რომ ეს არის რადიაცია, საინფორმაციო ომის ასე ვთქვათ მეტაფორა, რომელიც არ არის შესამჩნევი ისევე როგორც რადიაციული გამოსხივება, მაგრამ რომელიც ინტერნეტს არ არის შესამჩნევი, არ იწვევს მობილიზაციას სახელმწიფო რესურსებისა, რომ მათ წინააღმდეგობა თავდაცვის სისტემა ჩართოს. მოკლედ აი ფაქტი რადარები მას ვერ იჭერენ, ხო ისე მეტაფორულად რომ ვთქვა. ანუ ეს არის ერთ-ერთი ძალიან ნიშანდობლივი ახლანდელი საინფორმაციო ომი. ამიტომ მინდა კომენტარი გავაკეთო ბატონი მაკას, ბატონი ლევანის გასული სესიის კომენტარებზე, რომ კი ბატონო, ეს ქართული სივრცეა, ქართული მედია სივრცეა და თქვა ქართულენოვანია და ასე თქვა ჩვენ მენტალიტეტში დიდია საბჭოთა ინერცია. მაგრამ როცა არის ის უარი, სადაც უნდა გავსაზროთ, რომ ეს რუსული დისკურსია და თქვა რუსული აი რადიაციის ნაწილია, თუ ხარ აი ეს არის საკმაოდ რთული მომენტი ჩემს იმიტომ რომ როდესაც მაგალითად საზოგადოების მაუწყებლაზე გადაცემაში ადამიანი ამბობს რომ ძალიან ბევრი აგენტები არიან ქვეყანაში და თან ერთ თეზას ამბობს რომელსაც ყველა დაეთანხმება, ხო ეს მოარული თეზეა რომ ბევრი რუსული აგენტია, ხო და ამერიკული დასავლეთის აგენტებიც არიან ქვეყანაში. იმდენად ერთ-ერთი ეს ჯდება თქვა პუტინისეულ ინასტრანი აგენტ საკანონმდებლო ინიციატივასთანაც კი რომ ანუ კი ბატონო თქვა რომ ეს ქართული გადაცემა არის საზოგადოების მაუწყებლობაზე, მაგრამ რო გაყავს ეს რუსული დისკურსი, რა საკვირველია მე ერთმნიშვნელოვნად ვერ ვიტყვი იმ გადაცემაზე რომ ეს თქვა რუსული რადიაციის ნაწილია, მაგრამ ეს რადიაციაც ხო ეყრდნობა ფაქტიურად იმ ასე თქვა მენტალობის ასე თქვა ინერციას, რაც საფრთა მენტალობაა, ხო? ანუ აი ეს მაგიდა რომ ერთი ეს მეტაფორა რადიაცია რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ დაყოფილია ფაქტიურად უხეში პროპაგანდა და დარწმუნება მიდის შიდა ასე ვთქვათ მოხმარებისთვის და გარე მოხმარებისთვის ეს არის რადიაციული. აღარ ეხლა ძალიან ლიმიტირებულია ჩემი დოდა როგორც ფსიქოლოგს რა საკვირველია მაქვს ხიბლი რომ ვილაპარაკო ვთქვათ რუსული საზოგადოების ეხანდა ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე, რომლის დროსაც პირდაპირ ფსიქოანალიტიკოსები ამღიხმარობენ ტერმინს პროპაგანდის ჭამა, ხო? აი როდესაც საზოგადოება ადვილად ჭამს მიირთმევს და ასე ვთქვათ ითვისებს პროპაგანდას. ეხლა მეორე მომენტი რომელიც მინდა გამოვყო და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ეს არის ის რომ ხდება კოგნიტური კონფუზიის ასე ვთქვათ გაჩენა. ანუ ერთი ის რომ ფაქტისა და სიმართლის და ობიექტური ჟურნალისტიკის შესაძლებლობის დისკრედიტაცია ხდება, ხო? თიკო დამეთანხმები. შევწერი ვარ მე ამას თიკოსი ვთქვათ ჩემ სომეხ კოლეგებთან. ანუ ისევე როგორც Russia Today-ის რედაქტორის ასე ვთქვათ გზავნილია ის რომ და არსებობს რაიმე არაპროპაგანდა, ნებისმიერი პროპაგანდა. ეს ძალიან მაგონებს აი იგივე დისკურსს, რომ კი ბატონო, რუსული აგენტები, ამერიკული აგენტების დასალურია. ანუ აბსურდიზაცია, სრული აბსურდიზაცია სიტუაციის და კოგნიტური კონფუზიის გაჩენა. ეხლა ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივია რომ როდესაც სპუტნიკისთვის მედია სივრცის გამოყოფაზე იყო მსჯელობა საქართველოში სოციალურ ქსელებში, რასაც ვაკვირდებოდი, ესე იგი ძალიან ხშირად ოპონენტები თქვა ამბობდნენ რომ კი აბა რა ეს დემოკრატია, ბაშ თქვენ დემოკრატიის წინააღმდეგ ხართ რომ თქმა მიცეთ და ფაქტიურად დემოკრატიის ცნების გარშემოც კოგნიტური კონფუზი ხდება, ხო? იმიტომ რომ თუ შენ რადიაციას აძლევ ფაქტიურად თქმას, მაშინ როგორ დემოკრატიაზე არის ლაპარაკი, ხო? მოკლედ. ეხლა კიდე ერთი მომენტი მინდა ვთქვა. ხო, აი ძალიან ნიშნადობლივია ხა პუტინის პოლიტიკა უთხრით, მაგრამ აი ისევ ქართულს მედია სივრცეს დაუბრუნდები და ძალიან მნიშვნელოვანია ხა პოლიტი ასე მედია პოლიტიკა გარკვეული ასე თქვა გადაცემებში
რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციების დისკრედიტაციაზე არის მიმართული, ხო? ძალიან ხშირად ხმარობენ სიტყვას ქართულ ენოვან გადაცემაში NGO, საკმაოდ მასტიგმატიზებლად იხმარება და პრინციპი ზამდილი ის არის, რომ NGO-ები დაფინანსებული არიან და აქედან გამომდინარე არიან მიკერძოებულები და აქედან გამომდინარე არიან ესე იგი ასე ვთქვათ აზრის წყობა იქით მიდის, რომ აგენტები არიან და დასავლეთის აგენტები არიან და უცხო აგენტები არიან. ფაქტიურად ესეც ასე ვთქვათ პუტინის ეული დისკურსია გატარებული და აი აბსურდიზაციას და პოლიტიკურ კონფუზიას რაც შეეხება, ერთ-ერთი ნაცადი ხერხი არის ალტერნატიული აბსურდის შექმნა, ხო? აი სამოქალაქო ორგანიზაციები დაფინანსებული მიკერძოებულები არიან. ჩვენ ვქმნით მაშინ ალტერნატიულ სამოქალაქო ორგანიზაციას, რომელიც პრინციპში კონფუსს იწვევს რატო? იმიტომ რომ სამოქალაქო ორგანიზაცია სამოქალაქო ინიციატივას ეფუძნება, მაგრამ თუ ეს დავალებული სამოქალაქო ორგანიზაცია ეს აღარ არის სამოქალაქო ორგანიზაცია. ანუ აი ამ ტიპის კონფუზი, როდესაც არამარტო მედია სამოქალაქო სექტორი არის ჩვენ საზოგადოებაში სუსტი საკმაოდ და აი ამ სიტუაციაში ფაქტიურად აღრევების შემოტანა ის რომ სამოქალაქო ორგანიზაცია ეს შეიძლება იყოს დავალებული წევრის ორგანიზაცია საკმაოდ ასე ვთქვათ პრობლემურია და ესეც საკმაოდ გვაგონებს აი ამ რადიაციულ მიდგომას საინფორმაციო ომის წარმოების. შემდგომი არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ ხდება არა პირდაპირი პროპაგანდა, ეს სუდია, ეს კარგია, ხდება ირიბი, რომელიც მიმართულია სოციალური ურთიერთობების და პრაქტიკების ცვლილებაზე, ხო? და ამ შემთხვევაში ის ჰომოსექსუალიზმის მიმართ იქნება დამოკიდებულება, თუ რელიგიური ურთიერთობების მიმართ იქნება დამოკიდებულება, ეს სწორედ ის სოციალური ურთიერთობებისა და პრაქტიკების ცვლილება, რასაც ასე ვთქვათ, აი რასაც რადიაცია არის მიმართული, გასაკვირველია, არ მინდა ჩვენი საზოგადოებიდან ავაცილო პასუხისგებლობა და ასე ვთქვათ თქვა რომ ლოკუს კონტროლი გავიტანოთ, თქვა რომ ეს რუსული პროპაგანდა არა, არამც და არამც. უბრალოდ ჩვენთან არის საბჭოთა ინერციის გამო და სხვა გარკვეული პრობლემების გამო ქართულ საზოგადოებაში ნოყიერი ნიადაგი იმისა, რომ რადიაცია ვერ შევამჩნიოთ. ამიტომ აი ხა მინდა გადავიდე ბოლო ნაწილზე, ვაი მეთი ხო გადავაჭარბე ერთი ზუთი დამჭახო და მინდა რომ მოვასწრო თქმა. ხო, კიდე ერთი რეფლექსიური მართვა საინფორმაციო ომის, ასე ვთქვათ, რადიაცია, კონფუზია, არაპირდაპირი და ასე ვთქვათ, ირიბი კონსტრუირება რეალობის და რეფლექსიური მართვა, როდესაც მოცემულობას აკონსტრუირებ ისე, რომ ოპონენტმა მოწინააღმდეგე მხარემ თვითონ მიიღოს ის გადაწყვეტება, რაც გასწორს. ანუ ეს ყველაფერი ტექნოლოგიები აღწერილია, მაგრამ მე ისი თქმა მინდა, ჩვენ რამდენადაც ძალიან ნოყიერი ნიადაგი გვაქვს საქართველოში, შესაძლოა არ ვიცი ბალტიკის ქვეყნებშიც არის უფრო ნაკლები არის ალბათ საბჭოთა ინერცია, საერთოდ კავკასიის ქვეყნებში და პოსტსაბჭოთა სივრცეზე. მე მგონია, რომ აი დღევანდელი და ძალიან მნიშვნელოვანია იმით, რომ უნდა შედგეს თანამშრომლობა იმისთვის, მე არ დაგეთახებ, მაგრამ მე ვთვლი, რომ ესეთი მაქსიმალური რომ თლიანად რუსულ პრობლემას ახლა ჩვენ უნდა მოვერიოთ, არ ჩვენ ყველა რუსულ პრობლემას ჩვენი მხრიდან უნდა მივუდგეთ და ჩვენ გვაქვს ჩვენი პროფესიონალური სამუშაო იარაღით ის უნდა მივუდგეთ. ჩვენ რო თქვათ, რომ არაფერს აზრი არ არის მასე, მაგალითად ჩემთვის უაღრესად მნიშვნელოვანი ამ ბოლო დროს, რასაც გავეცანი თქვათ პუბლიკაციებს, არის ვიდმე პეტრე პომერანცევის პუბლიკაციები და ხო, ეს ჟურნალისტია, ხო, ბრიტანელი და ის იკვლევს ამას. ანუ რისი თქმა მინდა, აი რაც გვაკლია ფაქტურად საქართველოში, ეს არის მედია კვლევები. იმიტომ რომ თუ ჩვენ დისკურსებს არ ვიკვლევთ, ფაქტიურად განიარაღებულები ვართ. აი ჩემთვის მაგალითად ერთ-ერთი საერთაშორისო თანამშრომლობის მექანიზმი უნდა იყოს აი რუსული საინფორმაციო ომის ასე ვთქვათ დაპირისპირების. ერთ-ერთი ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის იქნება საერთაშორისო მონიტორინგის მექანიზმის გაკეთება და უბრალოდ თუნდაც რეიტინგები, ხო, იმის მიხედვით რამდენად ობიექტურია ჟურნალიზმი, რამდენად ტრანსპერენტული და ასე. ანუ რეგულარული მუდმივი მონიტორინგი, რაც აუცილებელია, მედია მონიტორინგი და მედია მონიტორის ეს საერთაშორისო დონეზე იქნება, კიდევ უფრო ძლიერი იქნება, ადგილობრივად სჭირდება მედია კვლევები.
თუ ჩვენ დისკურსებს არ ვიმრებთ, ჩავთვალოთ, რომ განიარაღებულები ვართ და რადიაციას ვერ შევამჩნევთ. ამიტომ საჭიროა დისკურსების მუდმივი კვლევა და აი რამდენადაც ყველა მედია განმანათლებლები ხართ, აღავე მოგიწოდებით, რომ აი თქვა მულტიდისციპლინურად მიუთქეთ ამას, სტუდენტები ჩავთოთ მედია კვლევებში, სადაც ჩვენ ნებისმიერი ასე თქვა გადაცემის, ტელევიზიის, გაზეთის დისკურსები გვექნება ნაკლები, არის ისეთი რომელიც წვირის თავისთავად შესაძლებ ხო აღარ დავასახელებ ახლა მედია ორგანოს, მაგრამ არის ისეთი რომელიც ბევრად უფრო შენიღბულია და ამიტომ ისევ არ ვამბობ და რასაკვირველი უდანაშაულოს პრეზუმცია არსებობს, რომ ის ადამიანი რომელიც ამბობს რომ დასავლეთის აგენტები პრობლემაა საქართველოსთვის, უდანაშაულოს პრეზუმცია არ და მე ვერ ვიტყვი რომ ის რუსეთის აგენტია, ხო მისივე ხერხს აღარ გამოვიყენებ, მაგრამ ის არის ნოყიერი ნიადაგი და მისი გადაცემა არის ასე ვთქვათ არაეკოლოგიური აღმზრდილებს როცა ახსენებს და თუნდაც ის რომ მიწოდეს საზოგადოებამ რომ რა დისკურსი ტარდება, რომ ეს დისკურსი საკმაოდ ახლოს არის პუტინის დისკურსთან, მე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ მედია კვლევები მინდა თქვა როგორც ინსტრუმენტი აი ამ პრობლემის ერთ-ერთი ასპექტის მოგვარების, არ მინდა რომ ვიყო მაქსიმალისტი, რა ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მობილიზდეთ და მობილიზება საჭიროა, იმიტომ რომ თვითონ რუსეთი არ მალავს და ამბობს რომ უკრაინაზე თუ არ ამბობს რომ საწარმოებს საინფორმაციო ფს რომ აწარმოებს ამას ამბობს და აი ეს მე მგონი ჩვენი საყნენ წერტილი უნდა იყოს. მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონ ჯანა. ეხლა პირდაპირ გადავიდეთ რა ხდება უკრაინაში, ხო? ანუ როგორ იწარმოება ეს ომი, რამდენად ხილვადია ესა? გვესაუბრებით მაგალითად. დიდი მადლობა. უკრაინაში მეგონი ჩევა ის სუსტერის გაზეთს ჩაწერდიო. უკრაინაში პრინციპში ხდება სწორედ ის, რაზეც ქალბატონმა ჯანა მიმაყარა, ძალიან საინტერესო და ხდება აჩვენება და ჩართული ახალი უკრაინაში ხდება სწორედ ეს, რაზეც ელაპარაკა ქალბატონმა ჯანამ, ძალიან საინტერესო და ხდება ორ ხდება ის ძალიან პრიმიტიული პროპაგანდა ადგილობრივ სივრცეში, ანუ ადგილობრივ მედიაში, აღმოსავლეთ უკრაინაში და ხდება რა მომოდოთ უფრო ისეთი ფული და შენიღბული პროპაგანდა და საინფორმაციო მიმდინარეობს საერთაშორისოზე. და უკრაინაში ყოფნისას საერთოდ მე რაც დაიწყო კონფლიქტი დავდივა რეგულარულად და ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ დასაწყისში ვიყავი ყირიმშიც ვიყავი და დასაწყისში როცა დონეცკში დავიწყე სიარული იქ იყო ძალიან ისეთი სიტუაცია, ჯერთი ტარდებოდა პროუკრაინული მიტინგები და მეორე აი ის მიტინგები რაც ხდებოდა ადმინისტრაციული შენობების წინ იყო პირველ რიგში ძალიან პატარა და მეორე რიგში ბებიები იყვნენ ძირითადად და საკმაოდ ბევრი ლოთი და სასწაული იყო აი დანახვა ისე როგორ შეიცვალა სიტუაცია და როგორ ამ ადამიანებმა ძალაუფლება ეხა ხელში და ასე შემდეგ და სიტუაცია შეიცვალა მაშინ პირველი რასაც აკეთებდნენ ისინი როცა გამოერთო აღმოსავლეთ უკრაინაში უკრაინული არხები და ის იყო ძალიან აშკარა და მე ველაპარაკებოდი ჩემ მეგობარს რომელიც დონეცკში მუშაობს რომელიც იძახდა რომ ერთი ესი რეფერენდუმამდე რაც რეფერენდუმი ჩატარდა ის დამოუკიდებლობის რეფერენდუმი ერთი კვირითა და მისი მშობლები აპირებდნენ ხმის მიცემას ანუ არაპირებდნენ მისვლას და ხმის მიცემას გამოერთო უკრაინული არხები ერთი კვირა უყურებდნენ ეს რუსულ არხებს და ერთ კვირაში მივიდნენ და მისცეს ხმა დამოუკიდებლობას ასასწაულოდ ეფექტურია რუსული ტელევიზია. უკრაინელი გენერალი მოვდებოდა ჩემი ბოლო ჩასვლის დროს, რომ მე როცა რუსულ ტელევიზიას ვუყურებ, ჩემი თავი მეზიზღებო იმდენად მოხმელებს. და როცა იქ ხარ და როცა ვუყურებ, იგზი ხარ და ვუყურებ ამ რუსულ ანთებს და ვუყურებ ახალ ანთებს და იცი რომ აი მართლა პარალელურ სამყაროში გონია თავი.
და აი ის რაზეც თქვენ ლაპარაკებთ ქაბოთანჯალი კოლეგა ჩვენ როგორ მოვიქცეთ როცა მუშავთ ან ეს ჩვენთვის არის ძალიან სერიოზული საკითხი იმიტომ რომ როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენ წევს სხვა ჟურნალისტები რომლებიც არ წარმოადგენენ ამას ანუ ჩვენ ამ წევს სტანდარტს ან ვაკეთებთ სხვა რამე და ერთადერთი რაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ ეს არის და რომ და ამ დისკურსში ყველაფრის შემოწმება და ასე შემდეგ რაც საკმაოდ რთულია ძალიან ხშირად მაგრამ ჩემი ბოლო ჩასვლის დროს ჩვენ მქონდა ესეთი შემთხვევა როცა გავაკეთეთ სიუჟეტი რომელსაც მე მგონი ნინო გაჩვენებს ასე რომ ძალიან მოკლედ აღიწერ ამ თავთოდა ამაში მაგრამ გავაკეთეთ მოკლედ ვიტყვი რომ გავაკეთეთ სიუჟეტი როცა შევამოწმეთ და სიუჟეტი რომელიც გავიდა რუსულ ტელეარხზე და ჩემთვის ყველაზე გასაგები იყო ის რომ უკრაინელი ჟურნალისტი დონეცკელი ჟურნალისტი რომელიც ჩვენთან მუშაობდა რომელიც ძალიან სკეპტიკურად იყო განწყობილი იმიტომ რომ არ ესმოდა რატო ვაკეთებდით ჩვენ იმას რასაც ვაკეთებდით როცა ჩვენ ეს სიუჟეტი დავამთავრეთ და მან მთელი პროცესი დაინახა თავისთვის ის იყო აბსოლუტურად გაოცებული იმიტომ რომ მას მართლა არ ეგონა და ეს არ არის უბრალო ადამიანი ეს არის ჟურნალისტი რომელიც გარკვეულია მაგრამ იმასაც კი არ ეგონა რომ ამ დონეზეა სიყალბე და ტყუილები ამ დროამიწურა ასე რომ აა კონდათან შეზღუდულები ვარ და ამიტომ მაქსიმალური ჩამოვა ნინო განახებთ აუცილებლად ნატალიას რეპორტაჟს რომელიც ისაუბრა მაგრამ მე თქვენს პროგრამებს გავამახვილებ როგორც პროპაგანდის პასუხის ერთ-ერთ ვერსიას რა შეიძლება იყოს და მინდა რომ გაგაცნოს ეს ვებსაიტი stop.org რომელიც ფასეულია იმ თვალსაზრისით ჩემთვის განსაკუთრებით იმ თვალსაზრისით რომ ჟურნალისტები შექმნილია უკრაინელი ჟურნალისტიკის სკოლის სტუდენტების და იმდენად საინტერესო და წარმატებული პროექტი იყო ბევრი პროფესიონალია შეგვიძლია ჩართული მაგრამ თავისთავად ძალიან საინტერესო იმ თვალსაზრისით რა სამუშაოსაც ეწევიან აი რაც ჩანამილაპარაკა ფაქტურად მედიის დისკრედიტაცია აბსურდიზაცია პრობლემის ამის საპირისპირო რაღაცას აკეთებენ იღებენ და აკეთებენ ჯანა მონიტორი ფაქტობრივად მთელი რუსული მედიის, არა მარტო ინტერნეტის, არამედ მთელი რუსული მედიის, რასაც მიუწვდება ხელი ხა 15 ადამიანია თავში, თუმცა ძალიან ბევრი ნებისმიერ თქვენთაგან შეუძლია ფეიკის შესახებ განცხადება დადოს. ხედავთ რუსულ და ინგლისურენოვანია. ანუ მოახერხეს ის, რომ ყველას, ვისაც აქვს სურვილი, ჰქონდეს საშუალება ჩაერთოს მათ მუშაობაში. და ძალიან საინტერესო რაღაცებია. ერთი სამ რაღაცას გამოვყოფ. აქ თვალსაზრისი, სადაც ძალიან თვალსაზრისი კონტექსტი და ახალი ამბები. ესე იგი, ახალ ამბებზემოც დიდი წილი მათი სამუშაოს იღებენ ყველა იმიჯს, ვიდეოს, ინფორმაციას არ აქვს მნიშვნელობა და ნაბიჯ განიხილავენ, რატომ არის ეს ფეიკი. სად მოხდა გაყალბება. არა მარტო იმას იკვლევენ და გადასცემენ რა ამბავი გაყალბდა, არამედ იმას როგორ გაყალბდა. ანუ რაღაცა თვალსაზრისით ეწევიან დეკონსტრუქციას, რომლის საშუალებითაც ჩვენ ვიგებთ, როგორ იქნება ფეიკი, სად იქნება წყაროები, მთელი წყაროები არსებობს ასევე მოხალისეებისთვის შექმნილი, რომლებსაც ადვილად შეუძლია ფეიკის შექმნა. რუსული მხარის ასარგებლოს ამ წყაროების წარმოჩენაც ხდება ვინ ქნის ამ პროპაგანდას რა ტექნოლოგიებით იქნება და ბოლოს როგორ ვრცელდება ეს ინფორმაცია ფაქტობრივად ჯანა ეს საიტი არის ძალიან საინტერესო ნებისმიერი ადამიანისთვის ვისაც უნდა კვლევა აქვთ კონტექსტი ესეთი თალკე რუბრიკა, სადაც არა მარტო აი კონკრეტულ თემებზე საუბრობენ, არამედ მასშტაბებზე, ტექნოლოგიებზე, ანალიტიკური სტატიები აქვს და გარდამცავ თვალსაზრისი, სადაც უბრალოდ საინტერესო ადამიანებს და ექსპერტებს აძლევენ საშუალებას თავის მოსაზრებები წერონ, ასევე კვლევები და მიგნებები.
ახალი ამბები კიდე ერთ-ერთი ასეთი რუბრიკა, სადაც სწორედ რაც აღმოჩნდა, როგორც გითხარი, ძალიან ყოვლის მომცველი ძალიან ყოვლის მომცველ სამუშაოს ატარებენ და რაც თავარი ამას ყოველ კვირა კრავენ ნიუს ბიულეტენებად. ანუ თქვენ 5-6 წუთი გეთხებათ გაქვთ საშუალება, რომ უბრალოდ თვალი გადავლოთ, რა იყო მნიშვნელოვანი. ახალ ამბებში კი სწორედ ეს რეპორტაჟი მოხდა ნატალია ანთელავასი, აქ არც ორივე ვერსია, რა გავრცელდა. ხმა ეხლავე. Хорошо, мне это не интересно. Миллионы психатия. Программа сил самообороны всего за сутки из сети открывая огонь больше 40 раз, в том числе с использованием тяжелых минометов. Горячими точками, как и все последние дни, остаются Горловка, Логинова и поселок Широкий на Подмариуполе. Факт обстрелов отметил в своем последнем. Now she was trying to find the girl who was really killed. How? და აქვე დევს ფაქტურად, როგორც გითხარით, დეკონსტრუქციას აკეთებენ. ყველაფერი ვიცით, ვინ შექმნა ფეიკი, როგორ შექმნა ფეიკი და თქვათ რა პასუხი ამაზე და ამ თვალსაზრისით ესეც დამნიშნელოვანია. პირდაპირ დადეს რეპორტაჟი, რომელიც პასუხი იყო ამაზე. ეს არის ზუსტად ის პერიოდი, როდესაც ნატალია ყვებოდა, როცა იყო და აშუქებდა მოვლენებს. Very keen to find out what happened to that 10-year-old child. Russian networks are widely reporting that she has been killed in the shadow. I'm not believing that it could be a real thing. Где это было? Вы можете найти, какие контакты, детали, семью, где это? Она сразу погибла или ее скоро в больницу повезли? И когда это было бы вчера, да? We're going to go to that area of the next, like, on the back. Здравствуйте. Простите, пожалуйста, вы стилевитель? Говорят, в этом районе девушка стилевитель. Не знаете, да, где? Вы не знаете? Они слышали? Девочка, которая погибла. Кого? Ее нет?
You get used to lines in this door, but sometimes the students is like, right now it's just one moment. There's people that believe that I have this life, and that's the sort of information that they get that fuels each choice this one. გამოძიებები გავკეთებია, მაგრამ ეს იყო რაღაც არის სტორი დაბიჯები და სტორი კითხვები. არის კომსი, ალბათ ყველაზე რთული გამუშავარი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. Stop Fake-ის გუნდი ამბობს, რომ არც ისე ძნელია ფეიკის დადგენა, რომ ადვილია შექმნაც და დადგენას. ამიტომ თავის საიტზე აკუთა ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, როგორ გავიგოთ რა არის ფეიკი, ჩვენ თვითონ შეგვიძლია რაღაცა შემოწმება და სულ ბოლოს დაფინანსების დონაცია შეიძლება ამ საიტის და როდესაც დონაციის ღილაკი გახსნეს 1.5 მილიონი ყოველდღიური უნიკალური ვიზიტორი ყავდა სამ თვეში შექმნიდან და 80% დონაციის წამოვიდა PayPal-ით რუსეთიდან. მაგრამ სამწუხაროდ მთელი თანხა დონაციის იყო მხოლოდ 8000 ამერიკული დოლარი. აქ შეგიძლია ნახოთ მათი ფოლოუერები, საბსკრაიბერების რაოდენობა სოციალურ ქსელებში, მაგრამ აი აქ უბრალოდ აი ბატონი დიმანცის იდეით მითა დაამთავრა, მან თქვა, რომ ეს არხი, რომელიც იქნება რუსულენოვანი, მარგინალური არ უნდა იყოსო, უნდა იყოსო პირველიო, ხო? რაღაც თვალსაზრისით ეს საიტი თან წარმატებულია და თან ცოტა იყოს რაღაც დილემის წინაშე გვაყენებს. ნამდვილად ეს ფრონტის ხაზი გადის მედიაზე, მაგრამ მართლაც ჟურნალისტიკა შეუძლია თუ არა უპასუხოს მას, აი ეს არის კითხვა, იმიტომ რომ პროპაგანდის ანტიპროპაგანდა ის შექმნა უკვე იწვევს ჟურნალისტური სტანდარტების დაქვეითებას. მადლობა. დიდი მადლობა. ესე იგი, ქავეტონ თაგუნდა კინწურაშვილს თხოვ, რომ ესე იგი ილაპარაკოს იმაზე. მე ჩემი გამოსიები რომ წავიდი ნიუ-იორკში 2002 წლის წინ, მაშინ არ მესმოდა ძენპაბედი იმაში რესტორანში. რო ჩამოვედი 13 წელს დამხდა ძენპაბედი. რა ხდება ახლა ჩვენს მედია საშუალებებში? როგორი არის დისკურსი? შეიძლება რამე გვაქვს საშუალება რომ შევატაროთ. ფილმი რომელიც აიგზავნა რუსეთში ამერიკული ფილმი, რომელიც ჩიკაგოს დაფუკვიო, ინტერესი დაფუკვიო ჩვენთან პრემიერა საქართველოში. და ვარყვეთ რომ ინდრეს როდესაც აიგზავნა რუსეთში, ჩვენთანაც აიგზავნა. ერთად ყიდულობენ პაკეტს, ერთ პაკეტს ყიდულობენ. ანუ პრობლემა ის არის, საქართველო პატარა ბაზარია, ამიტომ ყიდულობენ რუსეთთან ერთად. იგივე ეხება ფილმების დისტრიბუციას და აქედან გამომდინარე ლიცენზია აქ რუსულ პროვაიდერს და ბიბლიოთეკა. ესეც რაღაც მნიშვნელოვანია. დიახ, უბრალოდ თქვა შეიძლება მედია უფროს ინტერესებად მიაწოდოს ინფორმაციას, რომ ცუდად ის. ესეც ფინანსური და კულტურული ბაზრის ფინანსური და ტონიეს ბაზრის სიმწერესა და იგივე ვცხოვდება მედიაზეც, ანუ მედია არ არის ჩვენთან თვითკმარი ბიზნესი. ვეცდები ამ მიკროფონისთვის. მე შევეცდები მედია კვლევის საბუთოს და მედია მონიტორინგის საბუთოზე, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს. მოგახსენებ წინასწარის შედეგები და უახლოეს პერიოდში ჩვენ გვექნება კულერვის პრეზენტაცია ანტიდასავლური პროპაგანდაზე, გავცე პასუხი შეკითხვას, რა მსგავსებები და განსხვავებებია იგივე რუსულ პროპაგანდასთან მიმართებაში, რომელსაც ჩვენთან ცოტა სხვა დამზომილება აქვს, იმიტომ რომ მაკამაც არის შედაგებად, მაც არის ის კულერვები და მოვყვათ მაგალით. ჩვენ შემთხვევაში ინფორმაციის ძირითადი წყარო არის ქართული ტელევიზიები. ამ თვისებებს უბრალოდ ვუდგა კიბატონ.
ევროკავშირსა და ნატოს შესახებ, ასე უკრაინის მოვლენების შესახებ 94% იღებს ქართული ტელეარხებიდან ინფორმაციას და მხოლოდ რუსული არხები არის 9%. აქ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ სამცხე-ჯავახეთის ფაქტორი, ვინაიდან წვდომა ქართულ არხებზე შეზღუდულია და ამას ემატება სახელმწიფო ენის ცოდნის პრობლემაც. თუმცა ვფიქრობ, რომ ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის პროცესი მოაგვარებს ამ პრობლემას და მისასალმებელია, რომ სახელმწიფომ დააფინანსა საზოგადოებრივი არხისთვის ტექნიკური აღჭურვილობის შეძენა გადამცემის და ამას უნდა უპასუხოს საზოგადოებრივმა შესაბამისი შინაარსის გადაცემებით, რომელიც ფოკუსირებული იქნება რუსულ ენოვან საზოგადოებაზე და გაძლიეროს ამ ჯგუფების ინფორმირება, ვინაიდან სიარსის ბოლო კვლევის თანახმად ნატოზე და ევროკავშირზე ინფორმირებულობის დონე ყველაზე დაბალი სწორედ არის უმცირესობით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში. თუმცა მეც დავეთანხმები მაკას, რომ ეს 9% შეიძლება ცალკე განვიხილოთ, ვინაიდან ამას ემატება ქართული ბეჭდური მედია და ჩვენი კვლევა აჩვენებს, რომ ყველაზე შავრაზგული არის სწორედ ქართული ბეჭდური მედია, რომელიც ძირითადად რუსულ ნარატივს ასახავს. ანუ განსხვავება არის ის, რომ ის, რაც რუსულად ხდება უკრაინაში და რუსულ არხებზე, ეს ქართულად ითარგმნება ქართულ სივრცეში. და გასათვალისწინებელია ტელეკომპანია ობიექტივის ფაქტორი, რომელიც ჩვენი კვლევების საფუძველზე ერთ-ერთი ლიდერია ყველანაირი ფობიების და ანტიდასაური განწყობების შექმნის კუთხით. სამწუხაროდ TVMR ჯორჯია, რომელიც სატელევიზიო რეიტინგებს ზომავს, არ ზომავს ობიექტივის რეიტინგებს და ჩვენ არ გვაქვს ზუსტი მონაცემები, როგორია ამ არხის გავლენა აუდიტორიაზე, მაგრამ გვაქვს ინფორმაცია, რომ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში უფრო მეტი საკაბელო ტელევიზია რთავს მას თავის პარკეტში და რაც უფრო სამწუხაროა, ჩვენი კვლევის შედეგად ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო და გარკვეული წყობები აფინანსებენ ობიექტებს, თუმცა რაში ჩვენ ეს ვერ მოვიპოვეთ და ახლა სასამართლოს გზით ვსკილობთ, მოვიპოვეთ დოკუმენტაცია და ხელშეკრულება, რომ გავიგოთ, რატომ უნდა უხდიდეთ ბიუჯეტი და გადასახადებს იმ მედიას, რომელიც სიძულვილის ენას აღვივებს. ბეჭდურ მედიაში ჩვენ ლიდერები ვყავს ასავალ-დასავალი კრივის ქრონიკა და არია, ხოლო ონლაინ მედიაში ეს არის საქართველო და მსოფლიო და საქინფორმი. შეიძლება ითქვას, რომ ეს არ არის კლასიკური ტიპის მედია საშუალებები, რომლებიც ეფუძნება რაღაც ფაქტებზე, თუნდაც ფაქტების ფაბრიკაციას. აქ სხენან ადამიანები ტელევიზიით და ყვებიან რაღაც ისტორიებს და ერთ-ერთი ტვინების გამორეცხვა მიმდინარეობს ადამიანების. ზარები, რომელიც ვთქვათ ობიექტივში შედის, არის აბსოლუტურად იდენტური და არანაირი განსხვავება რესპონდენტს და მაყურებელს შორის, რომელიც რეკავს, არ არის და გარკვეულწილად მანიპულირება ხდება საზოგადოებრივი აზრით. იგივე შეიძლება ითქვას ასალ-დასალზე და კვირის ქრონიკაზე, სადაც ინტერვიუს ფორმით ყვებიან თავიანთ მოსაზრებებს და თავიანთ შეხედულებებს. რაც შეეხება რუსული წყაროების ღიად იდენტიფიცირებას, უმეტესობა მედია საშუალებებისა ერიდება პირდაპირ რუსულ წყაროებთან აფილირებას და ერთადერთი გამონაკლისია საქინფორმი და საქართველო და მსოფლიო, რომელიც უთითებს რეგნუმრუს IARX, რომელიც ჰოსტინგ პროვაიდერია, იგივე რეგნუმრუ, ნაკანონერმუ და სხვადასხვა მედია საშუალებები. ეს არის ერთი წლის დაკვირვების შედეგი, იგივე ტელესტუდიამ გიმოს მასალა გავრცელებულა, მაგალითად საქართველო და მსოფლიო, სადაც ვთქვათ მარი ლე პენის გამოსვლები არის, როგორ გვახვევს ჰომოსექსუალობას ევროკავშირში და უცხო პირებულებს. Ну, ვიზუალურადაც ვთქვათ ქართულ მედია საშუალებ საქინფორმში ჩვენ ხვდებით ვთქვათ რუსულ ვიზუალს, რუსული წარწერებით, ვიზუ ბუდეთ ნასიც ბორდაი ნაზვანიე შენგენად სვავლე და ის კიდე ვთქვათ უკრაინასთან დაკავშირებული მოვლენები. აქ აღინიშნა და მეც დავეთანხმები, რომ წყარო ამ შემთხვევაში ამ ანტიდასაური რიტორიკის, რომელიც ვთქვათ იგივე რუსული ნარატივია, არ არის მხოლოდ მედია და უფრო დეტალურად ეს ჩვენ კვლევაში იქნება, ჩვენ
ხუთი ძირითადი წყარო გამოყავით, ესენი არის ერთ-ერთი მედია, მეორე პოლიტიკური კლასი, სასულიერო პირები, ყოფილი ხელისუფლების წამი და საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლები, ეგრეთ წოდებული ინტელიგენცია, რომელთა გავლენა საზოგადოებაზე დიდია. და რა ძირითადი გზავნილებია, ეს ძირითად უკავშირდება ეს ღირებულებით ნაწილს, რომ დასავლეთი ებრძვის მართლმადიდებლობას და რუსეთი არის მართლმადიდებლური ქვეყანა, რომელსაც ებრძვის მთელი სამყარო. რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლა ეს არის მართლმადიდებლობასთან ბრძოლა. დასავლეთი თავს უყურებს ჰომოსექსუალობას, დასავლეთი ებრძვის ოჯახურ ტრადიციებს და უკვე აღნიშნა რა სამთავრობოების შესახებ, რომ ისინი არიან დაქირავებული აგენტები, ანუ ყველა ინსტიტუტი, რომელიც ღია საზოგადოებისთვის არის მნიშვნელოვანი და ყველა ის პიროვნება, რომელიც იცავს ამ ღირებულებებს, არის სამიზნე აი ამ მედია საშუალებებით. Ну, а как экзамены политикур процессებთან მიმართებაში, რომ უკრაინის მოვლენები არის დასავლეთის პროვოცირებული, ამერიკა არის დესტაბილიზაციის და გადატრიალების წყარო და მაგალითად მოყავთ ფერადი რევოლუციები, აქ არის საფრთხეს წარმოჩენა უკრაინის მოდელის გადმოტანისა საქართველოში და იგივე ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით არის გარკვეულწილად მხარდაჭერა ნაციონალური მოძრაობის მიმართ გამოხატული სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ თარგმნილი, როგორც თქვა, ჩარევა ჩვენში და საქმეებში და თქვა, ამას მოსდევს ნარატივი, რომ თუ ვიღაცის მონა უნდა ვიყოთ, ვიყოთ თქვა რუსეთის, ისე რუსეთის შექმავ წმინდოთ და ასე შემდეგ. უცხოშის ესეთი საფრთხებთან დაკავშირებით არის საუბარი იმაზე, რომ აი ნატოში ინტეგრაცია გამოიწვევს თურქეთის ჯარის შემოსვლას საქართველოში და თურქოფობიული განწყობები განსაკუთრებულ ძლიერია ობიექტივში და აი ამ ნარატივს ავლებს პატრიოტ ალიანსი, რომელიც პირდაპირ დაკავშირებული აი მედია საშუალებებთან და ის, რომ ნატო ტერიტორიების დაკარგვას განაპირობებს. ძალიან მოკლედ ვიტყვი ერთ მაგალითს და დავასრულებ. აი message box-იც კი იდენტურია ხშირად ცალკეული წყაროების, მაგალითად აი მართველი პარტიის წარმომადგენელი ზაზა პაპუაშვილი ამბობს, რომ რითი დაგვეხმარა ამერიკა ომის დროს წყლით და პამპერსი. იგივე სიმეორებს გონგა ხაინდრავა ომისთვის წინ, იგივე სიმეორებს საქინფორმი ასავალდასავალში, საქინფორმის რედაქტორი და იგივე სიმეორებს ტვინის ქრონიკა. სიტყვები ამერიკა წყლის და პამპერსის გარდა ვერაფერი გამოიმეტა. რუსეთი, რომ ჩვენი პარტნიორი ყოფილიყო, საქართველოს ჯარებით დაეხმარებოდა და არა პამპერსი. ეს იყო ძალიან მოკლედ, უფრო დეტალურად თუ გეკნებათ ინტერესი ჩვენი კვლევის შედეგებს გაგაცნობთ. მადლობა. კომენტარი. ბოლოს არა, კინოდაში. ეხლა თუ გინდა შეიძლება. კარგით, მეგობრებო, დიდი მადლობა თამუნა. ძალიან საინტერესო იყო, რომ თქვენ ატარებთ აი კვლევას და კონკრეტულად ნახეთ ჩვენ მაგალითებზე, რასთანაც გვაქვს საქმე. ეხლა ჩვენ ხოვთ ქალბატონ ნინო დანელიას, ასევე ჩვენი ორგანიზაციის ბალტის და შავ ზღვის ალიანსის წარმომადგენელს და ილია უნივერსიტეტის პროფესორს, რომ ვესაუბროს, როგორი უნდა იყოს, როგორია და როგორი უნდა იყოს რუსეთის პროპაგანდაზე პასუხი საქართველოდან. აი ამაზე ნინოს განმარტებით მინდოდასწრებთ და შემდეგ უკვე განვაფცოთ დისკუსია მონაწილეებისგან და დამწერებისგან. ძალიან დიდი მადლობა ჩიკო, მე შევეცდები მიყო რა ჩემო კონკრეტული, რომ მე თქო დისკუსიის დროს კიდევ უფრო მეტად გავშალოთ ეს თემები. პირველი რაც მინდა თქო, ძალიან მიხარია, რომ ეს შეხვედრა შედგა და ჩვენ ვლაპარაკობთ ამ თემაზე. ჩვენ მეგობრებმა იციან, სადღაც 3-4 კვირის წინ, სწორედ ამ დარბაზში ჩვენ ქონდა შეხვედრა ერთ ძალიან კაფეოდ გამოკვეთილ პროდასავლელ პოლიტიკოსთან, რომელიც შეხვდა მედიის წარმომადგენლებს. და თამუნამ ჩამოთვალა, თქო, ჩაბრაზმული მედია, რომელიც ეწევა რუსულ პროპაგანდას და ჩვენ და გასაკვირად დარბაზში მე დავხვდი ადამიანები, სამკუთხედ გამოჩენილი ჟურნალისტები, რომლებიც ასევე ძალიან კაფეოდ ეწეოდნენ პრორუსულ პროპაგანდას. მე იმეც ვიტყოდი, რომ ეს ხდებოდა აბსოლუტურად გაუცნობიერებლად. და ახლავე გეტყვი, თქო, რას ყურის, თქო, ზოგადად ამას ვამბობ. ისინი ამბობდნენ,
რომ დემოკრატია მოითხოვს, რომ დავსვათ ყველა ეს კითხვა, რომელიც საზოგადოებაში არის და ეს კითხვები ყვანდაგვარი დაახლოებით. ჩვენ არავარ დარწმუნებულები არის თუ რა მექანიკური არჩევანი ის, რომ 85%-მა ისევ შემოხაზა ის, რომ მას უნდა პროდასაბორი კურსი ეს ერთი, ანუ მათ ეთქვეშ დააყენეს ჩვენი არჩევანი. მეორე ნარატივი იყო ის, რომ ჩვენ არ ვიცით რამდენად თქვა გლეხს, რომელიც გორში პირის ვაჟს რუსეთში უნდა ევროპა, იმიტომ რომ ის დათლად ხვდება, როგორ კეთდება ფული აქვე ახლოს მასთან რუსულ ბაზარში. და მესამე იყო ის, რომ თურქეთს და ევროპას არ გაუწყვეტია რუსეთთან ეკონომიკური კავშირი და ჩვენ არ აგვაქვს უფლება არაპრაქტიკული ეკონომიკური პოლიტიკა ვაწარმოოთ რუსეთთან. აი ეს იყო ძალიან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნარატივი, რომელიც ჰქონდა ამ ადამიანებს და შეხვედრიდან გასულმა სასწრაფოდ შემოგარიზარია და თქვი, რომ სანამ ჩვენ ჩავდექით მდგომარეობაში, რომ რეაქციულად უნდა ვიმოქმედოთ, ჩვენ სასწრაფოდ ვერ დავუპირისპირდეთ აი ამ ანტირუსულ პროპაგანდას, რომელიც სამწუხაროდ უკვე გვესმის არა მხოლოდ ასავალ-დასავალიდან და გემოლდიდან, არამედ საკმაოდ ისეთი თავისთავის პატივისცემელი ჟურნალისტებისგანაც კი. რა შეიძლება გავაკეთო? ცხადია, ძალიან კომპლექსური მიდგომა ჭირდება ამ საქმეს და აქ უნდა იყოს ჩართული არაერთი აღნიშნა სახელმწიფოც თავისი ძალიან გამართული წობრი კომუნიკაციური სტრატეგიით. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამის მაგალითი გვქონდა 2008 წელს, როდესაც ჩვენ ერთ-ერთი ფონდის დაკვეთით შეასრულეთ კვლევა, ძალიან ნათლად აღმოჩნდა, რომ დასავლურ წამყვან მედიაში სწორედ ქართული ნარატივი, ქართული მესიჯები იყო წამყვანი და ბევრად ჩაგრავდა ასე ვთქვათ რუსულ პროპაგანდას. როგორც ჩანს, ამის შემდეგ რუსეთმა ჯგუფი ისწავლა, მას უკვე აქვს სახელმწიფო დოკუმენტები, სადაც ის ცდილობს აი რუსული სამყაროს შექმნას და რასაკვირველია, აქ მოიაზრება არამხოლოდ რუსულენოვანი მაყურებელი და მსმენელი, არამედ ქართულენოვანიც ცხადია და სწორედ ანტიდასავლური პროპაგანდის წარმოების ხარჯზე, ხო? რაშია ჩვენ გავაკეთოთ ამ შემთხვევაში სახელმწიფო მას ძალიან კარგად გაიაზროს და შექმნას ასეთი სტრატეგია, ან უკვე შექმნილი, როგორც აკეთა უნდა აღნიშნათ, განახორციელოს, საჭირო არის ძალიან ძლიერი ლობისტური ადვოკატი, ლობისტური ჯგუფების შექმნა, თქო ადვოკატირების გაწევა და მე ამხედავ მედია კოალიციას, რომელიც უკვე არსებობს, მე ვფიქრობ, რომ მას შეუძლია ამ როლის შესრულება. განცხადოს ადვოკატირება, აიძულოს ხელისუფლება გადადგას უკვე ძალიან კონკრეტული ნაბიჯები და დაუპირისპირდეს ღიად ანტირუსულ პროპაგანდას. ისე თქვა რეგულირების დონეზე, რომ ვისაუბროთ, შეიძლება თუკი ჩვენ გვაქვს გამოცდილება იმისა, რომ მიკერძოებული მედია, რომელიც პირდაპირ აღვივებს სიძულვილს და შულს, გავთიშობდეს არხები და არ დავუშვათ მაგალითად პუტნიკის მაუწყებლობა საქართველოში, ჩვენ შეგვიძლია ამის გაკეთება. მიხედავთ იმისა, რომ თქვენ მე როგორც ერთ-ერთი დასავლეთის აგენტი, ვფიქრობ, რომ თქვენ თავის დროზე ამერიკის შეერთებულ შტატებში იყავს კეისი, რომ თქვა, მათ კომუნისტური მედია არ დახურეს ომის დროს და ეს მათ გაამართლეს და გამოხატეს თავისუფლების როგორც ძალიან მაღალი კატეგორიის, თქვა, ესეც არის დამოუკიდებელი და თუ ჩვენ ასეთ არჩევანს გავაკეთებთ, მაშინ ბუნებრივია ჩვენ ძალიან ძლიერი დემოკრატიული მედია გარემოს უნდა მედია გარემოს შექმნას უნდა შევწყოთ ხელი. კვლევები უკვე ითქვა, თქვა, ვიპოვოთ სად გვაქვს ჩვენ სუსტი წერტილები და სად გვარტყამს ყველაზე მეტად ანტირუსული პროპაგანდა და თამამის ძალიან კარგად აღწერა კვლევაზე დააყნობით, რომ სწორედ ღირებულების დონეზე მიდის აქ ბრძოლა და თქვა კავშირი რუსული, ხო, რუსული ბოდიში. ხო, ბოდიში, რუსული პროპაგანდა, ხო. და ეს ბოდიში, ბოდიში, მაგრამ და თქვათ მედია გარემოს გაძლიერება ამ მხრივ და დემოკრატიული ღირებულებების მედია სტანდარტების გაძლიერება, როგორც თქვათ ნატალია მასა ნინომაც აღნიშნეს, ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს პროპაგანდა რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ. ცხადია, ეს უნდა იყოს ძალიან ყარად ფერზე მდგარი მაღალი პროფესიული სტანდარტის ქართული მედია, რომელიც ნაპროდასაბური, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი, მე მაღალი მედია სტანდარტებს გამოხატვის ასეთ სტანდარტებს უფრო იქიდან მოდის, დასავლეთიდან, ევროპიდან, ამერიკიდან და არა რუსეთიდან სამწუხაროდ, ხო? ბუნებრივია, მაშინ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ დემოკრატიულ მედიაზე, ჩვენ იქაურ მედიაზე ვლაპარაკობთ. და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ალტერნატიული რუსული წყაროების გამოყენება, ანუ თავად იმ ჟურნალისტების, რომლებსაც უჭირთ რუსეთში თქვა საუბარი და მათ აქვთ შექმნილი ინტერნეტ პორტალები, აი ამ ჟურნალისტების გამოყენება ძალიან კარგად შეიძლება, თქო, იმისთვის, რომ უფრო უკეთ გავრცელდეს საქართველოში ის, რასაც ისინი წერენ და ისინი ცხადია ჩვენზე უკეთ იცნობენ გარემოს. და სულ ბოლოს, უბრალოდ ძალიან ბევრი დრო რა წარმოგვიდგენია,
მე შეიძლება ამაზე დისკუსიის დროს ლაპარაკი, ანუ ერთი მიმართულება შეიძლება იყოს ლობიზმის სახელმწიფოს მისამართი, მეორე რაც გავაგრძელოთ ძლიერი მედიის ხელშეწყობა და შექმნა და ვიყოთ არა რეაქციულ მდგომარეობაშიც ჩვენ დავისვათ მითითებს იმის რომ სწორედაც რომ პრაქტიკული პოლიტიკა და ეკონომიკა არის რაც შეიძლება სწრაფად ჩამოშორება რუსულ პოლიტიკურ, ეკონომიკურ და კულტურულ სივრცეს და სწორედ მას შემდეგ რაც უკვე ჩვენ იქნები თავისუფალი ქვეყანა მერე შეიძლება უკვე სხვა პოზიციებიდან რუსეთთან ლაპარაკი და არა ეხლან რაღაცა საომარ და ოკუპირებული მდგომარეობით როცა მას ცალსახად ჩვენზე აქვს უპირატესობა ხო და ძალიან კარგი იდეა არის ის რომ ხო ცხადია მედია გლობალობის გამჭირობა არის უნიშნელოვანესი იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს არარუსულენოვანი მედია მაგალითად მაესტრო რომელიც ფინანსდება რუსეთიდან ხო რუსული ფულია იქ და არის სწორედ ნარატივში ჩანსის რომ ესენი ცალსახად ასრულებენ ვთქვათ საინფორმაციო გადაცემებში სწორედ ძალიან კარგი ჩანს არის კურსი რუსული ანტიდასავლური ხო ამ შემთხვევაში არ არის აუცილებელი მანდამენტ რუსეთს უნდა რომ ვთქვათ რუსეთი აქო საკმარისია რომ დასავლეთი აგინო დასავლეთის ღირებულებები დააკნინო და ხო კიდევ ერთი ნარატივი რომელიც ამ შეხვედრაზე იქნა გაშხერებული რომ ითქვა უკრაინას არ მიხედეს ანუ ამ ხელა ქვეყანა ვთქვათ მათთან ახლოს ყოფი გაწირეს და რას გვიზამს საკმე ახლა გეუბნებით მართლა გეუბნებით გეორგი ჟურნალისტებს ნამდვილად შეგვიძლია მინდოთ ამაზე ხო ამიტომ მე ვფიქრობ სწორედ ერთის მხრივ სახელმწიფოს სახელმწიფოს მიმართლობირება და მეორეს მხრივ გაუთავებლად ამაზე ლაპარაკი რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ მაღალი ჟურნალისტური სტანდარტები ამაზე საუბარი და მე ვფიქრობ რომ თანამოაზრენი უნდა რაღაცად გავერთიანდეთ იმისთვის რომ ლოკალურ დონეზე საერთაშორისო დონეზე ეს ხმები ისმოდეს ბევრად უფრო ძლიერად ვიდრე ის ხმები რომ აი უკრაინას რა უქმნეს და ჩვენ რაც მიზამენ და როგორ ფწირავს დასავლეთი და ქტოვებს ეს რუსეთის ხალხაში ძალიან დიდი მადლობა მე იმედი მაქვს რომ ხო, პროდასალური ტელევიზიები, ну, ანუ თქვა, რომ მაგრამ არ გამოგჩესო, თქო, ლაპარაკი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში. ძირითადად რუსთავი ორზე და ტაბულაზე, რომელსაც ძალიან ცირე მაყურებელი ყავს, ხო? მაგრამ იქაც, თქვა, ისეთი გადაცემები, რომლებიც არის ყვითელი ფერის, ხო? ანუ თქვი მაინცეთენ ის შოუდან გაშოშოლიანს გასაშემდეგ, სინამდვილეში ხო დაბალი სტანდარტი, ჩემი აზრით, ხალხს ხელს უწყობს, სწორედ რუსული ნარატივის შემოსვლას ჩვენს ქვეყანაში ძე პაპეტი ალბათ კიდევ თითქოს იქნება თუ რამე არ დაუპირისპირდეთ. მაგრამ აა გამოდონ თავი. მაგრამ წინადადებას დავამთავრებ, უბრალოდ მე ვერ შევეხებ რომ ისიც ის რომ მეინსტრიმ მედიას ნიგომისაუბრ ამაზე. მე ვფიქრობ რომ აი ძირითადად მედია საშუალებებში მაინც ნაკლებია პრობლემა, იმიტომ რომ პროფესიულობა არის პოპულარულია. ბურჯანაძე და იმაიდაშვილიც კი გამოდიან და ეს იარმიყი მოგვაწოდა ხელისუფლება. არ არის პოპულარული და ამიტომ არ ხდება შეიძლება მითითება ამ წყაროებზე. მე ვფიქრობ რომ იგივე ძირითად მედია საშუალებებში, ექსტრემულ მედია საშუალებებში ჩვენ გვაქვს კვალიფიკაციის პრობლემა, იმიტომ რომ ხშირად რესპონდენტები, რომლებიც იგივე აღწერენ ამ ანტიდასაური რეგულებებს და ხშირად არასწორ ფაქტებს, ამ შემთხვევაში ჟურნალისტი ასრულებს უბრალოდ კამტარის ფუნქციას დიქტატორის. მათ არ ყოფნით ხშირად კვალიფიკაცია და არ არიან თანმიმდევრულები, იმიტომ რომ ჟურნალისტი ვერ ეცოდინება ყველა რეგულაცია, რომელიც არის ასოციირების ხელშეკრულებაში. იცის ნინო გურჯანაძე აცხადებს, რომ თქვა, მაინც ეს ის დაკანონებას უამბოდებს ევროკავშირი, უნდა გადაამოწმოს, შეისწავლო, ჩვენ გავაკეთეთ მითების დეტექტორი, სადაც ეს ინფორმაცია პლუსდაბლებით შესწავლილია, მაგრამ აი ძირითადი წამყვანი მედია საშუალებები არ იღებენ ამას, რომ სიტყვიან ყველაფერი სადაც იციან, უფრო რეგიონული მედია სარგებლობს აი ამ რესურსით. შესაძლოა ერთ-ერთი რეკომენდაცია ისიც იყოს, რომ ჩვენ განცალკევებით NGO-ების და მედიის საქმიანობა კი არ განვიხილოთ, საერთაშორისო ორგანიზაციებმა იმუშაონ ისე, რომ ჩვენი გაკეთებული პროდუქტი ცალკე თანოზე არ შემოიდოს და ჩვენ ერთმანეთში არ მიმსჯელოთ ამის შესახებ. და ასე ჩავთოთ აი წამყვანი მედია საშუალებები, სადაც ამხრივ არის მხოლოდ კვალიფიკაციის პრობლემა, ხშირად და არა თანმიმდევრულობის და არა გააზრებული სარედაქციო პრობლემას და რომ მათი გავლენა დღევანდელი მდგომარეობით და რეიტინგებით გაცილებით დიდია. ამიტომ ფოკუსირება
გავაკეთოთ ამ ანხებსე და ვიმუშაოთ ამ ჟურნალისტებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციებთან. ეს არის უკეთეს გამთავაც უკეთესია მათი და ხელისუფლება მას შეუწყოს ხელი მარგინალურ მედია საშუალებებს მათ ლეგიტიმაციაში. ეს უნდა იყოს ორი მიდგომა, რითაც ჩვენ შეგვიძლია ეს პრობლემა დავწეროთ. ის მის ხალხი. მოგწამებით, თეონა ქვარდია, რომელიც საბჭოს საავადმყოფოს მოადგილე. თუმცაც ისევე როგორც ყველა მომავალი და ეს არის პრობლემა, რუსული პროპაგანდა, რაც შეეხება მთავრობა უნდა გააკეთოს კომუნიკაციის დეპარტამენტი იქნება ბაქნაფაქრის უწყებაში, რათა მოხდეს თვითონ თავრობის შექმნა სტრატეგიული კომუნიკაციის უზრუნველყოფა. ჩვენ დავიწყეთ შრომის საბჭომ კონსულტატორების ფონდთან ერთად სტრატეგიული კომუნიკაციის პროცესის შესახებ გაიხსნა ფორმატი, სადაც არის თავრობა, შრომის საბჭო და არის თავრობის სექტორი, რათა კონკრეტულად მოხდეს გარკვეული დოკუმენტის შექმნა ნატოსთან დაკავშირებით. თუმცა არის ასევე სხვა პრობლემები, რაც მაინტერესებს თქვენი აზრი. ერთი შეხება ამ შეხვედრაზე იყო გამოხატული ესეთი პოზიცია, რომ კანონმდებლობიდან გამომდინარე იზღუდება საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების მხრიდან მაუწყებელ საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე გადაცემების დაფინანსება და თვითონ ფონდი, რომელიც ამას აფინანსებდა, დღეს ამ კანონმდებლობის გამო შეწყვიტეს დაფინანსება. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ რახან ნატოზე არ გვაქვს სტრატეგიული კომუნიკაციის ან კომუნიკაციის სტრატეგიის დოკუმენტი, გვაქვს ევროკავშირთან შეხვედრაში, თუმცა საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე კონკრეტულად ევროკავშირთან დაკავშირებით თუ რა სიკეთები გვაქვს ამ ქვეყნისთვის. ამ საკითხს რაიმეთის გადაცემა, როგორც ესეთი არ არსებობს, რომელიც იქნება რაღაცა ყოველდღიური ან ასე შემდეგ და როგორც მე ვიცი, მე არ ვარ მათ ჩახედული საკუთარ მოწყობა და დაკავშირებით, მაგრამ ამ ფონდიდან ვიცი, რომ ეს შეწყდა და არ არის პროგრამა, რომელიც ამ თემაზე იმუშავებს. და კიდევ ერთი მაინტერესებს, თუ ფიქრობთ, რომ საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე უნდა ხდებოდეს ესეთი განაცემის დაფინანსება უშუალოდ მაუწყებლის ბიუჯეტიდან, ამიტომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან არის დაფინანსება და რა როლი შეიძლება ამ შემთხვევაში პირველ მარხზე შეასრულოს, სწორედ რუსული პროპაგანდის საწინააღმდეგოდ, რაც ნიშნავს სწორი ინფორმაციის მიწოდებას ხალხისთვის. და მეორე, თქვენი კოლეგისგან და ჟურნალისტისგან მაქვს ინფორმაცია, რომელიც მე როგორც ვიცი, მაგრამ ასევე მედიაშიც გააჟღერა, რომ ერთ-ერთი გაზეთი და შეიძლება დავასახელო ასავალი კრეკდა ჟურნალისტებს მოსკოვში დასახვალეთ. იქ თვითონ და ინტერვიუების ასაღებად მე რამდენადაც ვიცი, ეს დაახლოებით 40 კაცი უკვე იყო წასული, თუმცა საინტერესო ისტორიაა და თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია. როდესაც მივიდა ამ გამოცემის ჟურნალისტი იმ ადამიანთან, ვის კრებდა ასე რომ ჟურნალისტებს და იკითხა, თუ ვისთან იქნებოდნენ ინტერვიუზე მოსკოვში, რათა მოეწოდებინა კითხვები, მას უთხრეს, რომ ეს იმ გამოცემიდან იყო, რომელიც არ არის ძალიან კეთილდამწყობი რუსეთის მიმართ. ამიტომ მას ამ შანსი პირადად როგორც ჟურნალისტს, რომ სამი სტატია დაწეროს პრუსული და დასავლეთის საწინააღმდეგო და ამ შემთხვევაში მოხდება ამ ჟურნალისტის წავალა მოსკოვში. შესაბამისად, როგორც ჩანს, ეს არის საკმაოდ მასიური საინტერესო ინფორმაცია და რა თქმა უნდა არ დაუწერია არაფერი და დამოვიდა, თუმცა ესეც საინტერესო ტენდენცია თვითონ მედიაში როგორ მუშაობს რუსეთი, რომელი მედია საშუალებების მეშვეობით. შეიძლება ესეც საინტერესო იყოს, რომ მოხდეს გამოძელთ გადმობირება ჟურნალისტების და მე ვფიქრობ, რომ ამ თემაზე თუ მკვლევარები იქნებიან დაინტერესებული, რომ თვითონ მედიაში რა მდგომარეობაა და როგორ მუშაობს. მადლობა ძალიან საინტერესო პრეზენტაციისთვის. მე როგორც ვიკითხე წარმოადგენ სახელმწიფო მინისტრის აპარატს ინტეგრაციის საკითხებში და 20 სიტყვით იმ საქმიანობაზე, რომელიც მიმართულებით ხორციელდება. როგორც უკვე ახსენეთ, ხარდაჭერა საკმაოდ მაღალია, ბოლო დროებში სანაპირო 95%-ია. თუმცა აშკარა ის, რომ ეს ინფორმაცია და ცოდნა ევროკავშირის და ზოგადად დასავლეთის მიმართან მყიფე და საჭიროებს მეტ კომუნიკაციას. არსებობს ცნობადობა და არ ცნობიერება. ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო კავშირობთ ცნობადობას და ვიდრე ცნობიერებას. ცნობიერების ამაღლება არის მთავარი მიზანი, რასაც ჩვენ ხედავთ.
ნახსენები იყო კომუნიკაციის სტრატეგიული კომუნიკაციის დეპარტამენტი, რომელიც უახლოეს მომავალში შემდგომ კვირაში შეიძლება ჩვენს აპარატში. პირველ რიგში მინდა გაცნობოთ ის, რომ სახელმწიფო გეგმავს უახლოეს მომავალში გაკეთების პროგრამა მიმკერდოებლებში და გამოყენებისთვის, რადგან გამომავლობა სწორედ ის მოწყვლადი ჯგუფები, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის მეტნაკლებად ცნობილია თუ რა ჯგუფებზე არის საუბარი, კონკრეტულად რეგიონებზე ორიენტირებული ჯგუფები, რომლის მიმართას დაიგეგმება სტრატეგია და პოლიტიკა. სტრატეგია კომუნიკაციის უკვე არსებობს, თუმცა ეს არის მხოლოდ ევროკავშირზე, ამიტომ ჩვენი დეპარტამენტი იყოს ორივე მიმართულებით, ნატოს და ევროკავშირიც. ამ დეპარტამენტის მთავარი მიზანი იყო პირველ რიგში კვლევაზე დამყარებული პოლიტიკის გასაზრდა და იმ მექანიზმების და ტექნიკების გამოყენება, რათა მოგეხსენებათ, მოსახლეობა არის მრავალფეროვანი სხვადასხვა ხარისხის განათლებით და შესაბამისად მათთან კომუნიკაცია უნდა მოხდეს სპეციფიური გზით და სპეციფიური ტექნიკით. ამ პროცესში სამოქალაქო სტრუქტურის ჩართულობა არის გადამწყვეტი, რადგანაც შეჩერთვაში, რა თქმა უნდა, გარკვეული წილი კომუნიკაციის ამის სახელმწიფოს მხარეს, თუმცა სამოქალაქო სექტორი თავისი პროფესიონალიზმით და ექსპერტული, ასე ვთქვათ, დონე გამომდინარე გადამწყვეტ როლს უნდა ატარებს ამ პროცესში და აი ამ გონიზერების კოორდინაცია სამოქალაქო სექტორის, ბიზნეს სექტორის, სახელმწიფო უწყებების უნდა იყოს კოორდინირებული, უნდა იყოს თანხვეტრაში, რომ ეფექტურობა იყოს ფერდობითრო მაღალი. ამასთან ერთად მიმაჩნია მნიშვნელოვნად, რომ ევროკავშირმა და წევრმა ქვეყნებმა განსაკუთრებული როლი მიანიჭონ სწორედ ისეთი პროექტების დაფინანსებას, რომელიც იქნება მიმართული კომუნიკაციის საკითხი. პროპაგანდას თავსახატარ შეიძლება დაუპირისპირდეს პროპაგანდა. რა თქმა უნდა, ეს იყო სიმართლე, მაგრამ სიმართლის მიწოდება შეიძლება განსაკუთრებული ცოდნა, ექსპერტიზა და უნდა იყოს მორგებული იმ საჭიროებებზე, რომელიც აშკარაა. მე ვთვლი, რომ თუ უკრაინის შემთხვევაში პროპაგანდა არის აშკარა, საქართველოს შემთხვევაში გამოწვევა უფრო მაღალია, რადგანაც ბევრს არ არის გაცნობიერებული, რომ რეალურად ეს პროპაგანდა არსებობს და საფრთხეს წარმოადგენს, როგორც ძალოვადი და მოკლევადიან პერსპექტივაში. და მე ვფიქრობ, საქართველოს შემთხვევაში ეს კიდევ უფრო პრობლემური არის, რომ დავინახოთ ის, რაც პრინციპში არჩევს. რადიაცია ჩვენ შემთხვევაში მეკონი უფრო მაღალი არის და შესაბამისად პრევენცია ადრეული მისაღების და პრევენციური ზომები და მე ვფიქრობ, თქვენი როლი ამ შემთხვევაში არის გადამწყვეტი. შეიძლება ერთი შეკითხვა დაგისვათ? ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. აი, ეხლა ევროკავშირის წევრი ქვეყნები მუშაობენ დოკუმენტზე, ეს იქნება სამოქმედო გეგმა, როგორ დაუპირისპირდეთ რუსულ პროპაგანდას, რომელიც აი 11 მაისს არის ჩანიშნული ამისი დედლაინი, თუ არ მეშლება ზუსტად რაღაცეები. აი ჩვენ გვაქვს თუ არა ამის შესახებ ინფორმაცია? ჩვენ არ ვართ ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მაგრამ რახან ესეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი იქმნება, გვაქვს თუ არა ინფორმაცია და რას ვაკეთებთ იმისათვის, რომ რაღაცა ნაწილი ამ სამოქმედო გეგმიდან, რომელსაც მოყვება დიდი დაფინანსება, ესეც ცნობილია, ჩვენთანაც წარმოვიდეს და გქონდეს საშუალება, რომ განახორციელოთ ის პროექტები, რომლებზეც ჩვენ რაღაცა იდეები ჩამოყარეთ ან კვლევის თუ სხვადასხვა სახით. რა თქმა უნდა, ჩვენ ინფორმაცია ამის შესახებ გვაქვს, თუმცა პირდაპირ ჩართულობა ამ პროცესში ჩვენი მხრიდან არ ყოფილა. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ საბოლოოდ გადაწყვეტა, თუ რა ფორმით უნდა მოხდეს ამ პოლიტიკის ერთიანი გატარება, ამ შემთხვევაში გულისხმობა ანტიპროპაგანდა და შემდგომ, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება, ჩვენ მაქსიმალურად ვესწრებით, რომ ვიყოთ ჩართულები ამ პროცესში და დღესაც ვთქვით, რომ ყველა იმ შეხვედრას თუ განხილვას დავესწროთ და ასე ვთქვათ, ჩვენი ვიზიბილიტი იყოს ამ პროცესში მაღალი და ვნახოთ, რა შედეგები იქნება და შესაბამისად უკვე, რა თქმა უნდა, ცდება ჩვენი სტრატეგიის ნაწილიც უკვე ერთიანად პრობლემის ნაწილების უკვე. ქალბატონ მაია, შეკითხვა იყო. მე მგონი კითხვა
არა, მაგრამ უბრალოდ რამოდენიმე მოსაზრება ქონდა, რომ ეს ვერ გამოთქვის ამის აკეთებდით ამ წარდგენას ჩვენი თემების. ერთი მინდა ჯანაში ვეხმიანდა თქვა, რომ შესაძლებელი ადვილ მოსაზრებნია პასუხი ფაქტობრივ სიცრუეზე და დეზინფორმაციაზე, რაზეც კარგად ისაუბრა ნინომ და სხვა ხერხი არსებობს. მაგრამ რა გავაკეთოთ ღირებულებებრივ ღირებულებებზე და წარმოდგენებზე, რომელიც ნაკლებად ხელში ხსნებადია და ფაქტჩეკერით ვერანაირად ვერ უპასუხება. ამიტომ ჩვენი პრობლემა რაღაცნაირად ორ, მინიმუმ ორ სივრცეში, ერთი არის ფაქტების გადამოწმება, რომელიც შესაძლებელია, მაგრამ აი ეს რადიაციის ნაკლებიც არის აი წარმოდგენები. რომელზეც თამადმა ძალიან იქ უფრო რთულია მოძებნა და ჯერჯერობითაც კი ისტორიულად ამის პასუხი მოძებნება, მხოლოდ რომელიც განათლება მახსენდება, რომელიც რა თქმა უნდა გრძელვადი პასუხი და ამ შემთხვევაში როდის დაგვეწევა და ამ სიტუაციას უშველეს არ ვიცი. და მეორე კიდე მინდოდა მეთქვა, რომ როდესაც ჩვენ თავს ვიზღუდავთ და ვამბობთ ეს უფრო ჩვენ სტუმრებს ეხება, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ისეთივე ბიუჯეტს ვერ დაუპირისპირეთ რუსულ პროპაგანდას, რომელიც იხარჯება რუსეთში. მე მგონი ეს წამგებიანი პოზიცია, იმიტომ რომ ეს რაღაცნაირად ფაქტად arms race არის, ანუ შეჯიბრება ინფორმაციულ ომში და ამ შემთხვევაში თავის დროზე ამერიკას ან ევროპის ქვეყნას რომ მეთქვა, რომ არა ჩვენ ხა ამდენ ფულს კონტროლზომებზე ვერ დავხარჯავთ, ეს ომი აგებული იქნება ჩვენ ძალიან სხვანაირი სამყაროში ვცხოვრობდით დღეს. ამიტომ მინიმუმ უნდა გავაკეთოთ მაქსიმალური დაფინანსების მობილიზაცია და არ თქვა იმის, რომ მოდი ახლა ჩვენ რაღაცა უფრო მცირე ბიუჯეტიან პასუხებზე გვინდა ახლა აპელირება. ეს ისე არ არის უზარმაზარი პრობლემა, რომელიც ყველანი მართავთ ხართ, აბსოლუტურად ცდება მედია დეზინფორმაციის ფარგლებს და ამის მომენტად მხოლოდ მადლობა. ან გიგე ოანო ორი სამი შეკითხვა, კომენტარი და შემდეგ ხოვოთ დასმულ შეკითხვებზე უპასუხო. ხო, დანერთვე და მერე. მადლობთ ლევან ავალიშვილი DeFi. მე უბრალოდ ესეთი კომენტარი მაქვს, არ უნდა შეგვიძლიათ ჩვენს მითები. მაგრამ ერთ-ერთი მითია, რომ რუსული პროპაგანდა მხოლოდ სიცხეს იყენებს, არ არის ესე ნამდვილად. ხშირად იყენებენ კონკრეტულ ისეთ საკითხებს, რომელიც შეუძლიათ დაატრიალონ და რაც ცივილიზაციის ძანკაი მაგალითია ამისა, სადაც მაგალითად რასობრივი დისკრიმინაცია შეერთებულსა და ძანკარგად იყენებენ ამ პროცესინაუტებს და ერთ-ერთი საფუძველი მათ შორის იყო მწველებების კანონმდებლობაში ამერიკის ტურიზმის საბჭოთა კავშირი იყენებდა სწორედ ამ ძანკარგად. შეერთებულ შტატების წინააღმდეგ. ამიტომ ხშირი არის შემთხვევები, როცა რუსეთი იყენებს როგორც სიცხეს, ისე შეზავებულია ეს გარკვეულ მითებთან, შეზავებულია სინამდვილესთან და ამასთან ბრძოლა არის ძალიან რთული. ეხა სხვა სიტუაციაა, ცივილიზაციის რა თქმა უნდა, მაშინ ძალიან იდეოლოგიური განსხვავება იყო და ბრძოლა იყო ძალიან ნათელი. ეხლა ძალიან კარგად იყენებს სწორედ დემოკრატიულ სისტემას, დემოკრატიული სისტემის წინააღმდეგ, ხო? და სწორედ ეხლა არის ეს სრული დაბნეულობა დასავლეთში, როგორ დაუპირისპირდნენ ამას. აბსოლუტურად სხვა მედია სტანდარტებია დღეს, ვიდრე ეს იყო 70-იან წლებში, ხო? სხვა პოლიტიკური სიტუაციაა. აი ერთ-ერთი პრობლემა, ნუ ეხლა დღეს ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან 2008 წლის მერე პრორუსულობა იყო მარგინალიზებული. ან ეს და ეს ნელ-ნელა იწყება, ხო? ნელ-ნელა დეპუტატებიც გამოდიან ამბობენ, რომ ეს პრობლემა არ არის, ნუ შეიძლება ის ჯობია, მაგრამ იქ არ ვიღებენ, ხო? ნეიტრალიტეტი საკითხი გამოჩნდა უცებს ძველი მითი და ნელ-ნელა ეს ხდება უკვე ესეთი გამოხატვის თავისუფლების ნაწილი, როცა ამის გამოხატვა პოლიტიკურ დონეზეც აღარ არის პრობლემა. და ეს გაძლიერება უცნობად მითუმეტეს თუ ვიზას არ მოგცემთ უბრალოდ სავიზო რეჟიმზე უვიზო მიმოსვლაზე უბრალოდ მეტყვიან ნახოთ თქვენ როგორი სიძლიერით შეუტევენ ამ სისტემას და ძალიან კარგად გამოიყენებენ ეს ფოტოშორის დასავლეთ თავისი სისტემები აქვს და ამას ძალიან კარგად იყენებენ და ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი სისტემა რომელსაც მე ვხედავ არის რუსულ ბიზნესზე დამოკიდებულება სერიოზულ დამოკიდებულება, იმიტომ რომ როგორ მოგეძულოთ, რუსეთს როცა მთლიანად მათზე ვარ დამოკიდებული. აი როგორ კახეთს მოსახლეობას როგორ უნდა აუხსნათ ეს პარადიგმა და ეს
ეს სირთულე, ხო ამ სიტუაციის ძალიან რთული არის და კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს. აქ მხოლოდ მედია ვერაფერს ვერ გახდება, აქ საზოგადოება უნდა იყოს ჩართული და ჩვენი პრობლემა ის არის, რომ საზოგადოება არ აქტიურობს. ჩვენ აქტიურობთ, მედია აქტიურობს, არასამთავრობოები აქტიურობენ, მაგრამ სტოპ ფეიკი რაც შეიძლება, ზოგადად უკრაინული მოძრაობა რაც არის, ეს არის საზოგადოება. ამიტომ კარგი ამაზე ვიფიქროთ და უფრო მე კითხვის კითხვა მაქვს ერთად ბიზნესთან დაკავშირებით. ამ როგორ დაუპირისპირდეთ ამ სხვა ხვალ რო გავიდეს უცხო ბიზნესი და ინვესტიციები. ჩათვალეთ რომ საქართველოს ვეღარ იერთებს ელემენტარულად. ერთ დღეში ამის კვლევას ხა ჩვენ ვატარებთ, მალე გამოვაქვეყნებ ჩვენ ჩვენი საიტის მალე გუსტებს, მაინც გავუშვით სავარაუდოდ ანტი პროპაგანდის საიტს, როგორც RIDF-ი ვაკეთებთ ამ თუმბორდოც მოქალაქეები და თქვენს ნებისმიერ სკოლისთვის სტრატეგია იქნება მაშინ მოწელა. გვინდა რომ საზოგადოება იყოს შეფერებაში. მადლობთ. ეს თიკო არის. არგია თუ ცუდია. ჩვენ პრინციპში უნდა ვაღიაროთ, რომ
გვაქვს ზოგადი კრებების ნაკლებობა და მეთანხმები ასევე რომ გაყოფა მედიის და სამოქალაქო საზოგადოების სამშვიდობოში კონტრაპროდუქტიული, ამიტომ ჩვენ პრინციპში გვაქვს სერიოზული ნაკლებობა ჩვენი საზოგადოების კვლევის. არა მარტო მედიის კუთხით, არა ზოგადი განწყობებით, რაღაცა. ერთხო არი კვლევა ყოფილა ჩვენი უცხოელი მეგობრების და კოლეგების ჩვენ საზოგადოებაზე მეძამეკითხავს. და არ წამიკითხავს ჩვენი შიდა კვლევები, ჩვენი თინქაკი, უკაცრავად ამას გულისტიკებით გამოვხვდი, რომ შეგვეძებ კვლევას, რომელიც საქართველოს საზოგადოების სიღრმისეულ სიტუაციას აღწერს. და ამ შეიძლება ყველაფერი ამაზე არის მიმდინარე. ამიტომაც ჩვენ რასაც დავარქვით ესეთ ლიმბო სიტუაციაში ჩება, რომ ჩვენ თვითონ არ ვიცით, ჩვენ გვაქვს ეს გაცნობიერება, მაგრამ ერთადერთი რაც შეიძლება ვთქვა, რომ კონფრონტაციულ რეჟიმში შესვლა ამასთან ბრძოლა, რასაც ბრძოლა ქვია, ჩემი აზრით არის წაგებული თამაში. იმიტომ რომ ამას უნდა ძალიან მონიბრული შესვლა სწორედ იმ არხებზე იქნება ეს ობიექტივი. იქნება არც ამას უნდა პენეტრაცია უბრალოდ რომ მეტი გონებით უფრო ასე ვთქვათ ჭკვიანურად ვიდრე ხო ამას უნდა მოხდეს ყველა შემთხვევაში ხა ცხადია გითხრათ არის რაღაცა თემები მე მგონი ესეთი უშუალო ბრძოლები შექმნა ისევ გადავა კონფრონტაციულ რეჟიმში ჩვენ არ ვიცით სადაც ერთ წელიწადში შევხვდებით როგორი იქნება ეს ანტიდასავლური მე ყველდი ანტიდასავლურში და რუსულ სამშობლოში ვაიგე იმიტომ წმინდა რუსული ძნელი საფორმე ეს არის წმინდა ანტიდასავლური და თავი ევროკავშირის ნაწილი არის წარმართოთ სიმალაცია იმიტომ რომ ეს იქნება თეონეს ვერ მოახერხეთ პასუხი გამოსეთ და უკვე იწურება ყველანაირი დრო ამ სორტო ჩვენ ეს იგი თითო ცუთი ანუ ქავილი ლანამთხოვა და ამიტომ მას ერთ და შემდეგ ყველა პანელის წევრს ვთხოვობ ერთ ცუთში თუ სათქმელი აქვს და ხავეთო თეონას კითხვასაც უპასუხოთ და აი ესე დავასრულოთ ხო ერთი მისმინდა მე თქვა მე თვალზე ჩემთვის რაღაც მოხდენებას და ასას მასალებს გუშინ ჩემს შვილს წავკითხე აი რა ეს მოლოდიდან როგორ წარმოგიდგენია რას ამბობს ეს კრება და იყო აბსოლუტურად ამბივალენტური ანუ ერთ შემთხვევაში რუსეთი მტერია საქართველოს ემუქრება საფრთხე ომის საშიშროება და მეორე შემთხვევაში ინსტიტუტს ვეუბნებ რომ აბსოლუტურად ადეკვატურია ჩვენი სახელმწიფოს ქცევა ამის მიმართებაში და საერთოდ არ მეშინია და ვშვიდობთ. აი ესეთი უცნაურობები იყო და მე ვაბრალებ ამას ჩემთვის მინდოდა რომ ამერსა რაში იყო საქმე. მე ვფიქრობ სწორედ აი ეს ორმაგი სტანდარტები აქამდე ჯერ კიდევ არსებობს ეს დისკუსია არა ჩვენ მინდა რომ ევროკავშირს შევუერთდეთ, მაგრამ მართულად რუსეთთან დისკუსია დისკუსია აუცილებელი ასე იგი როგორ გითხრათ აი ეს თან ეს და თან არა არის თუ არა მენინალი შემცირებული თუ მომატებულია სიმართლეა ესა თუ არ არის სიმართლე შეიძლება თუ არა ორსკამზე შეტონა აი ეს დისკუსი რომელიც შეიმჩნევა ზოგადად ჩვენს ქვეყანაში ეს არის ახლა აი ეს პროგრამა და მე მართლა გამიჭირდა რომ ჩემი შვილისთვის ამეც და რაზე არის ეს პროგრამა რომ შევეცდოთ და შეიძლება ჩემი პრობლემა იყოს კარგად ვერთან ძალიან ამბივალენტური იყო აი ამ გამოკითხვის შედეგები დიდი ბოდიში ესეთი ჩემს ჩარტისთვის და ერთად ვთქვით რომ ქავატო გლანა და მე თვითონ ზუთი და დავაკეთე. მადლობა თიკო მე მოკლედ ვიტყვი დაუბრუნდეთ მედიის ხარის პროფესიონალის თავისუფლებას და მოკიდებულებას. აქ გაიჟღეთ ამ რაღაცა ჭეშმარიტება, რომ აი ეს პრობლემები, რაც გვაქვს საზოგადოებრივი აზრის და ეს ამბივალენტურობა ორმაგი სტანდარტი, ძირითადად გამომდინარეობს ეს ჩვენი მედიის პრობლემიდან, ხარისხიდან და ეს ყველაფერი განათლებით
ოესეს და იქ ცოტა გუნჭაშვარი და ბევრი წლის წინ აი მონეტოს რომაშიც ერთად რაღაცას გარკვეულ პროექტზე ვუშავდი, სულ ვამბობდით მიმდინარეობდა დისკუსია იმაზე, რომ აი ერთის მხრივ თავისუფლება სიტყვის თავისუფლებით ის დამოკიდებულა მეორის მხრივ გარკვეული სტანდარტები და დემოკრატია. ჩვენთან მოხდა ესეთი აზრი გამოჩნდა ბევრი დისკუსიის შედეგად. ჩვენთან მოხდა სიტყვა თავისუფლების და სიტყვა დემოკრატიის გაიგივება მედიის თვალში და ეს უკონტროლობა და დემოკრატია გონიათ ერთი და იგივე. ანუ მანამ სანამ მათ გაიგეს დემოკრატიის აზრი და დემოკრატები გახდა პოპულარული და ანუ მათთვის მნიშვნელოვანი და ღირებული, ეს თავისუფლება ჩაანაცვლა, ანუ მარტივმა თავისუფლებამ ჩაანაცვლა რეალურად ის, რაც ჩვენთვის იყო ღირებული. ამიტომ გვაქვს ახლა ეგრეთ წოდებული პრორუსული მედია, ისინი ვინც ამბობენ, რომ კი, მაგრამ ეს აზრია ადამიანების და თავისუფლება სიტყვის და რასაც გვინდა იმას ვამბობ, ანუ დემოკრატიის როგორც ასეთის გაგება მედიის უმრავლესობას დღემდე არ აქვს. თავისუფლება ზოგადად როგორც სიტყვა დემოკრატიული წყობა ერთი და იგივე არის. და აი უბრალოდ იმაზე ასაუბრებთ, იმაზე რომ კი განათლება, მედიის განათლება ჩვენ ყველას ხოლმე მედიის მიმართულებით სტუდენტები და ვიცით რა პრობლემაც არის. ეს არის გრძელვადიანი პერსპექტივა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ დღეს არ შეიძლება იგივე პრობლემას რაღაცა კიდე განსხვავებული მეთოდით გასწორებული. კონტექსტი ამიტრე კონკრეტულად საქართველოს არ ეხება, მაგრამ მნიშვნელოვანია ალბათ იმაზეც ვიფიქროთ, თუ რატო ხდება რუსული აღები და რუსული პროპაგანდა, ან რუსული მედიის რადიაცია ძალიან ეფექტური და პოპულარული დასავლეთში და ვიღაცამ ახსენა, რომ რაღაც იყენებენ დასავლეთის სისუსტეებსაც ძალიან კარგად და ეს მართლაც